iets heb ik voor ons. აღსანიშნავია, რომ საქართველოში წმინდა საღვთის წარმომადგენლების პირველი ვიზიტი მე-12 საუკუნით თარიღდება. მათ მიერ საქართველოს შესახებ გაკეთებულ ჩანაწერებს უდიდესი მნიშვნელობა გააჩნია ჩვენი ქვეყნის ისტორიის წარსულის შესწავლისათვის და ისტორიოგრაფიის გამდიდრებისათვის. სარგებლობ შემთხვევით და კიდევ ერთხელ მინდა მადლიერება გამოხატო იმისთვის, რომ ქართველ მეცნიერებს ამ მასალების გაცნობის შესაძლებლობა ეძლევათ. მადლიერებას იმსახურებს ის ჰუმანიტარული საქმიანობა, რომელსაც ვატიკანი ეწევა საქართველოში კარიტასის ორგანიზაციის მეშვეობით. საუბარია სიღარიბის ზღვარს მიღმა მცხოვრები მოსახლეობის, უსახლკარო ბავშვებისა და სხვა გაჭირვებაში მყოფი მოქალაქეებისათვის გაწეულ დახმარებაზე, მიუხედავად მათი ეროვნული და რელიგიური კუთვნილებისა. იმის გათვალისწინებით, რომ ადამიანის უფლებათა დარღვევის წინააღმდეგ ბრძოლა წარმოადგენს ვატიკანის საგარეო და საშინაო პოლიტიკის ერთ-ერთ მთავარ გამოწვევას, მეტად მნიშვნელოვანია, რომ არქიეპისკოპოსი მამბერტი იმყოფებოდა საოკუპაციო ხაზის გასწვრივ მდებარე სოფელში, ხურვალეთში და პირადად გაეცნო იქ არსებულ რთულ ვითარებას. შეხვედრაზე ჩვენ განვიხილეთ საქართველოს ოკუპირებულ ტერიტორიებზე არსებული მდგომარეობა, სტაბილურობასა და უსაფრთხოებასთან დაკავშირებული საკითხები. გარდა იმისა, რომ წმინდა საღვთის სახელმწიფოებთან ურთიერთობის მდივანს გავაცანი საქართველოს საგარეო პოლიტიკის ძირითადი პრიორიტეტები, ჩვენ ვისაუბრეთ ქვეყანაში მიმდინარე იმ პროცესებზე და რეფორმებზე, რომლებიც დემოკრატიული ინსტიტუტებისა და ადამიანის უფლებების დაცვის გამტკიცებას ემსახურება. კერძოდ, მე ჩვენ სტუმარს მივაწოდე ინფორმაცია მთავრობის მიერ ანტიდისკრიმინაციული კანონის მიღებისა და 2014-2020 წლების ადამიანის უფლებათა სტრატეგიის დამტკიცების თაობაზე. ასევე პრემიერ-მინისტრთან რელიგიის საკითხთა სახელმწიფო სააგენტოს შექმნის შესახებ. ვიზიარებთ რა საერთო ქრისტიანულ ფასეულობებს და ვისწრაფით რა მშვიდობისა და ხალხთა კეთილდღეობისაკენ, ჯერა, რომ ჩვენს ქვეყნებს შორის არსებული მეგობრული ურთიერთობები კიდევ უფრო გამყარდება. მინდა გაცნობოთ, რომ არქიეპისკოპოსი დომინიკ მამბერტი ვიზიტის ფარგლებში შეხვდება აგრეთვე საქართველოს პრეზიდენტს, საქართველოს პრემიერ-მინისტრს და პარლამენტის თავმჯდომარეს. და ბოლოს, სურს კიდევ ერთხელ გადაუხადო დიდი მადლობა არქიეპისკოპოს მამბერტის საქართველოსში ჩამოგზავნებისთვის და გადავცემ მას სიტყვა. Your Excellency, ladies and gentlemen, first of all, I would like to express my sincere thanks to Her Excellency Mrs. Maya Pandjikidze, Minister of Foreign Affairs, for her words of greeting and for her kind invitation to visit Georgia, which I accepted with great pleasure. As I mentioned to the Minister during our meeting, I am glad to transmit the heartfelt greetings of His Holiness Pope Francis to the authorities of your country, as well as his assurance of prayers for the harmony, prosperity and peace of the nation and for its efforts to promote the conditions which ensure the comprehensive growth of society and each one of its members. My visit is intended to be a way of expressing the friendship which characterizes the relations between the Holy See and Georgia. Without enumerating the various contacts which were established during the bimillenary Christian history of your country, it has already been more than 20 years since our diplomatic relations were established, and 15 years since the visit of Pope St. John Paul II to this land. At the same time, I would like to stress that our relationship has been significantly intensified, especially during the last few years. By affirming this, I refer to cultural cooperation,
frequent bilateral consultations dedicated to current issues affecting the region and also more broadly the international community. Some of these questions continue to challenge Georgia's government and people, and the Holy See has, on various occasions, expressed and continues to manifest its solidarity with your country. During the last few years, Georgia has strengthened its cultural, economic, and political ties at European level. I congratulate sincerely your country for these achievements, and at the same time, I would like to express my confidence that the Georgian nation will continue to bring its specific cultural and spiritual contribution to the European continent and also to its transnational institutions. Of course, there is also potentiality for developing our cooperation in some new spheres, especially with regards to themes connected to the indisputable richness of Georgian Christian heritage. In this sense, further developments of relations seem possible both with the government and with the Georgian Orthodox Church. I am confident that these hopes will be realized, and I am encouraged in this also by the warm meeting I had yesterday evening with His Holiness and Beatitude Catholicos Patriarch of Old Georgia, Ilya II. As regards the Catholic Church in this country, there is no secret that given the small number of Catholics, it is only a limited number of areas where our Church can contribute to society. But at the same time, I wish to assure you that the intention of all the Catholic communities present in Georgia, the Latin community, Armenian Catholic and Assyrian Chaldean, is to make efforts for the well-being of Georgian society as a whole. Our communities continue to do this through their activities in the spiritual, cultural, educational, charitable and assistential fields. In conclusion, on behalf of the Holy See, I ask the abundant blessings of the Lord on Georgia and its people, and I pray for its human and Christian well-being. Thank you.